Mogi salme bicho mazur pas megobrebo mevar lag boy da dges mejevestobi mogvat miliardelebis unikaluri satamashobis shesakheb chvengan gasqvaebit aset adamianebs akt pulebi vilebi yachtebi da ase shemdeg magra magt is rats aramarto zviri aramet unikalurits mashase miliardelebis unikaluri satamashoebi პირველი დონალდ ტრამპის 100 მილიონიანი კერძო GT. ეს უბრალოდ ფიტფრინავი არ გეკონოთ. იგი ოქროსიას შეგდიდან. როგორც ხედავთ აბაზარაც, ტრამპი ხშირად მოგზაურობს და უყვარს ასეთი ფუფუნება. ბოლოს და ბოლოს იგი პრეზიდენტია. მეორე ზვიგენის ფლობელი სტივენ კოენი. ვინც არის სტივენ კოენი არის ჰეჯიბრის ფონდის მენეჯერი და მისი სრული ღირებულება 11.4 მილიარდ დოლარს შეადგენს. და მის ფლობელობაში შედის 14 ფუტის ვეფხისებრი ზვიგენი, რომელიც ღირს 8 მილიონი დოლარი. მესამე, რიჩარდ ბრანსონის წყალქვეშა ნავი. კერძო კუნძულებზე არაფერია უჩვეულო მილიარდელებისთვის. რიჩარდ ბრანსონის არ არის გამონაკლისი. მან თავისი კუნძულის უკვე დასათვალიერებლად ეს 14 ფუტიანი წყალქვეშა გემი შეიძინა, რომელსაც შეუძლია სამი მგზავრის გადაყვანა. მეოთხე, ჰიტლერის მერსედესის მფლობელი ანონიმური რუსი მილიარდელი. 6 მილიონი დოლარიდან 14 მილიონ დოლარად შეიძინა რუსმა ანონიმურმა მფლობელმა ჰიტლერის ეს მერსედესი. მეხუთე, ტრუეტ კაიტი ბატალიონი. სავარაუდოდ, ტრუეტ კაიტი ბეტმენის სერიის დიდი გულშემატკივარია, რადგან მან გადაწყვიტა თავისი ნაღდი ფული დახარჯოს ამ მოწყობილობაში, რომელიც გამოყენებული იყო 1992 წელს ბეტმენის ფილმში. ღირს. და ბოლოს, ბილ გეიტსი, ლეონარდო და ვინჩის ყველაზე ცნობილი ჟურნალი. ლეონარდო და ვინჩმა ათობის სამეცნიერო ჟურნალი დატოვა, ხოლო 30 მათგანი დარჩა და ყველაზე ცნობილი ეკუთვნის Microsoft-ის დამფუძნებელ ბილ გეიტსს. მან შეიძინა 30.8 მილიონ დოლარად. იგი ყველაზე ძვირადღირებული წიგნია, რაც ოდესმე გაყიდულა. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი Lag Boy. მომავალ შეხვედრამდე.